აჭარის უმაღლეს საბჭოში ახალი დეპარტამენტი შეიქმნა. დავით გაბაიძის ინიციატივას ხდომაზე დამსწრე 14-ვე დეპუტატმა დაუჭირა მხარი. დღევანდელ საკანონმდებლო ორგანოს რიგ არეშე სესიაზე დეპუტატებმა კიდევ 4 საკითხზე იმსჯელეს. ხდომა ხმაურის გარეშე არ ჩაუვლია. ჩემთვის მაგალითია, როცა საუბარი მომხდარა ჩემს რომ აპირებს და წასვლას, მაგრამ ყველა გარეშე ძალიან გარეშე რომ ეძადამენ დაწერაფერ იმის გამო რომ ის ტიკეტები რაც აკეთებს მაგის საფუძველს ამის გამოგენებას აპირებს და კამათი რიგარეშე სესიაზე ლევან ვარშალომიძისთვის უფლებამოსილების შეწყვეტის საკითხის განხილვას მოყვა. დავით ბაციკაძის განცხადებით უმაღლესმა საბჭომ პირველივე დღიდან იცოდა, რომ ვარშალომიძეს ხდომებს არ დაესწრებოდა, თუმცა იგი ამ დრომდე დეპუტატის პრივილეგიებით სარგებლობდა. ბაციკაძე თანხების არამიზნობრივ ხარჯვეზე მიუთითებს. მართველი გუნდის წევრის რეპლიკას ნაციონალური მოძრაობის წევრმა უპასუხა. უფლებამოსილები რას შეგავატები აქ უმაღლეს საბჭოს ეს რა თქმა უნდა ეკუთვნისმეთქი, მაგრამ სახელმწიფო დარბევისა და ხარჯი გააწევია თუნდა უბრალოდ სახელმწიფო, როცა მივიდა და პასპორტში მისი სურათი ჩააბეჭდია და აბეჭდია ეს პასპორტი გაამზადებს, ამიტომ პასპორტის უფლება აქვს, შეგიძლია ეს პასპორტი ან აიღოს უმაღლეს საბჭოსმა ან არ აიღოს. მეტადმე თორაპირებ და უფლებამოსილების შესრულებას ხარჯი აღარ გაეწია სახელმწიფოს მისმეთ და ზედმეტად არმა დაეხარჯა რამდენიმე ათეული ლარი სახელმწიფოს არმენელები ესაა. რაჭიტო საკითხი, მე ვფიქრობ, ეს საკითხი არ განსაცდელი ნამდვილად არ იყო. მესმის, რომ საკითხი ეხება უფლებამოსილებას, მაგრამ ვისაუბროთ ჩვენ იმ საკითხზე, რომ უფლებამოსილების ცნობამდე უმაღლეს საბჭოს წევრი რითი სარგებლობს და რითი არ სარგებლობს, ეს რა თქმა უნდა არასწორია, მაგრამ კანონის მოთხოვნაა ბიუროში. ერთი დღე რო იყოს უმაღლეს საბჭოს წევრად ნებისმიერი ჩვენგანაც ნებისმიერი სხვა ადამიანი, უნებრივია ის კანონის მიხედვით სარგებლობს ყველა იმ განსხვავებით, რაც აქვს ამ შემთხვევაში არჩეულ უმაღლეს საბჭოს წევრს. ჩვენ ამას პატივი უნდა ვცეთ და მე ვფიქრობ ეს საკითხი ამ კონტექსტში ნამდვილად არ უნდა დასმულოს. უფლებამოსილების შეწყვეტის შესახებ გადაწყვეტილება ლევან ვარშალომიძემ 27 იანვარს მიიღო და შესაბამისი განცხადებით უმაღლესი საბჭოს თავმჯდომარეს მიმართა. ნაციონალური მოძრაობის ლიდერისთვის დეპუტატის მანდატის ვადამდე ადრე შეწყვეტას მხარის ხდომაზე მყოფი 14 დეპუტატიდან 13-მა დაუჭირა. რაც შეეხება მის უფლებამონაცვლეს, სავარაუდოდ მას პროპორციული სის მომდევნო ნომერი ასმათ დიასამიძე ჩაანაცვლებს. საბოლოო გადაწყვეტილება მიღებულია და ბუნებრივია დაველოდებით უკვე იმ გადაწყვეტილებებს, რომელსაც მიიღებს უმაღლესი საარჩევნო კომისია, ანუ წარმოგვიდგენს ბატონი ლევან ვარშალომიძის ადგილმონაც. იქიდან გამომდინარე, რომ უფლებამოსილება ბატონ ლევან ვარშალომიძეს შეუწყდა, ბუნებრივია ის ვერ გააგრძელებდა იმ კომისიაში არსებობას, განათლების, კულტურისა და სპორტის საქმეთა კომისიაში და შესაბამისად აი ამ კონკრეტულ დადგენილებაში ცვლილებები შევიდა. რიგარეშე სესიაზე კანონმდებლებმა მხარი უმაღლეს საბჭოში ახალი დეპარტამენტის შექმნის დადგენილებასაც დაუჭირეს. ამიერიდან პრესამსახურის პროტოკოლის და ტექნოლოგიების სამსახური ერთ დეპარტამენტში ერთიანდება. ინიციატივის ავტორი ირწმუნება, რომ ცვლილება კადრების შემცირებას არ გამოიწვევს. ჯერჯერობით უცნობია, ვინ უხელმძღვანელებს ახალ სტრუქტურულ ერთეულს. მოცემულ შემთხვევაში საზოგადოებასთან ურთიერთობის ინფორმაციული ტექნოლოგიებისა და პროტოკოლის დეპარტამენტის შექმნით კიდევ ერთხელ მეორებ მოხდება იმ თანამდებობის პირების ერთ სტრუქტურულ ერთეულში თავმოყრა, რომელიც ისედაც ერთსა და იმავე მიზანს ემსახურებოდა. ვინაიდან ვიცოდი, რომ ეს ეტაპი უნდა გამევლო რეორგანიზაციის ეტაპი, ამის გამო ეს ვაკანსია ჯერჯერობით არ შევავს. ცვლილებები შევიდა ბიუჯეტის შესრულების წლიურ ანგარიშშიც. მთავრობა საკანონმდებლო ორგანოში წინა წლის ბიუჯეტის წარსადგენად ნათ ორის ნაცვლად 3 თვე ეძლება. ასევე გაიზარდა ბიუჯეტის შესრულების განხილვის ვადებიც. იქნება ორი თვის ნაცვლად 3 თვე უფრო მომზადებულები ჩამოვლენ, მე ასე ვფიქრობ. ასე რომ შედეგი ამით არაფერი არ შეიცვლება, ასე რომ იმის ნაცვლად რომ რაღაც ვადა დაემატა, ამას თავრობას არანაირი ლავირების საშუალება არ ექნება, უბრალოდ მეტი დრო ექნება იმისთვის რომ თქვა წარმოდგეს უმაღლეს საბჭოს. დღევანდელ რიგარეშე სესიაზე დეპუტატებმა კიდევ ერთ საკითხზე იმსჯელეს. კანონმდებლებმა ძალადაკარგულად ცნეს უმაღლესი საბჭოს მიერ 2014 წელს მიღებული საჯარო თანამდებობათა რეესტრის დადგენილება. ინიციატივას მხარი არ დაუჭირა ნაციონალური მოძრაობის წევრმა. პეტრე ზამბახიძე ავტონომიის კომპეტენციის შეზღუდვაზე ამახვილებს ყურადღებას. ყველაფერი უნდა გაკეთდეს მომავალში იმისთვის, რომ დელეგირება მოხდეს ცალკეური უფლებებისა, მათ შორის თუნდაც აი ამ საკითხისა, ვფიქრობ ეფექტურობისთვის, იმისთვის, რომ უმაღლეს საბჭოს მუშაობაში ხელი არ შეეშალოს, ეს აუცილებელია, რომ ადგილზე მოხდეს გადაწყვეტილების მიღება. და სწორედ ამიტომ ორი წლის წინ მე წინააღმდეგი ვიყავი, დღესაც დავაფიქსირე ეს პოზიცია. რიგარეშე სესიაზე დეპუტატებმა სულ 5 საკითხი განიხილეს.